გამარჯობა. გამარჯობა. ტელეფონის ყიდვა მინდა ძალიან. ტელეფონის ყიდვა გინდათ? რა პრობლემაა, მოგზანდი? Nokia თუ შეიძლება, რა ვიცი. Nokia გინდათ? კი ბატონო, აი Nokia, აგერ არის Nokia. ეს არის Nokia? აი ნახეთ, Nokia. გადასარევი Nokia. არ მომწონს ეს. არ მოგწონთ? არა და Sony. რას ამბობ, Nokia, მაგარი Nokia არის. სუფთა, ფინური. ხო, მაგრამ Sony Ericsson-ი მაჩვენეთ, აბა. Sony Ericsson-ი გინდა? კი, Sony Ericsson-ი მირჩევია. Sony ერთი წუთი. ისა ბოდიში Sony Ericsson-ი Sony ორი ნუ უნდა? არა, ერთი, ჩვეულებრივი. ერთი ნუ უნდა. ერთი ნუ. არა ჩვეულებრივი, დღეს მივიღე სუფთა. Sony Ericsson-ი რა სუფთა. მაგარია. ძალიან მაგარია. სურათებს იღებს? სურათებს იღებს. როგორ არა კაცო, ფოტოაპარატი აქვს? კი, აქვს. როგორ უნდა გადავიღო? როგორ უნდა გადაიღო და ესა უნდა გადაიღო და ეხლავე კაცო, რა პრობლემაა? მოდი. გაიცინე? ობა! შაო! შაო, აჰა, გადაღებულია. სად არის სურათი? ოთხშაბათს გამოვიდე დავბეჭდავ, რა პრობლემაა? აჰა. აკუმულატორი კარგად ყოფნის ამას. აკუმულატორი აქვს ძალიან მაგარი. ნუ ეხლა ერთი კვირა ყოფნის რა, ერთი კვირა ყოფნის. ერთი კვირა? ხო. კაი, ჯერ და მეთხანს ყოფილი. თუ ეხლა მაინც რაღაცა ეხლა მეორე კვირა ცოტა რაღაც გაგაწამა ან შუქი არ იყოს ან რაღაცა, ეს დაღმართე დააყენე. დაღმართე და გააკვრევიე. ზიერი ბიჭი იქნა და აიღებს, რა პრობლემაა მე, ხო? კარგი, ამას ავიღებ. კი, კაია მაგარია. მოდი ის მომეცი რა, რემენი, რო ჩამოვიკიდო. რემენი, აგერ ბატონო, აგერ აშე, კაი რემენი. ეგ უფრო უხდება. ეს არის კაი რემენი. ღირს 800 ლარი. რა რა ამბავია, 800 ლარი? ამას გაძლევ 200 ლარს, 800 ლარი მაგაში რატომ უნდა მოგცე? შენ რომელზე ცხოვრობ, მითხარი? მე-10 სართულზე. მე-10-ზე ხო ცხოვრობ? კი. მერე რო გადმოგივარდება ტელეფონი მე-10-დან. ხო და იმსხვრევა. კი, აბა რა აბა ეს რა? მაგარი, სუფთა, ჰა? იცინე შენ რა, აბა ბიჭო რა მაგარია. წავიღე. გამარჯობა. ვა, გამარჯობა. მესა მეგაკომის აპარატებს იბარებთ? მეგაკომის აპარატებს კი ვიბარებ, 5 ლარად. 5 ლარად? 5 ლარად ვიბარებ. არა, 5 ლარად არ მინდა. არა. არ გინდა? არა. აბა უფრო ძვირად ყიდი? ხო, უფრო ძვირად თუ ყიდი, აგერ გვერდზე გაბძანდი მუზეუმია და იქ ჩაიბარებენ უფრო ძვირად. ბიჭოს რა მაინტერესებს, იცი, მოპარულ ტელეფონებს იბარებთ? იბარებთ? რა? აი, სენიერი მოპარული ტელეფონია. აი, უი, ასეთი მქონდა მეც. კაია, ჩავიბარებ ამას, კი? ხო, ფული არა, ხო? ფულს მოგცემ, კი, ისა. ხო, კაი, მადლობა. კაი, აბა ჰე. რა იყო? Ericsson-ი მომეცი T628. T628 მომეცი რა Ericsson-ი მომეცი რა T628 მომეცი კაცო არა რა Ericsson-ი T628 არა, რა გინდა რა? მაგ მიგინდა ხო აქა ვის დააწყით ხელი დაგჩე ხავს ქვეველი. თქვენ მათხოვრებო თქვენა რა. თქვენ მათხოვრებო თქვენა. რა გინდა ბატონო? თქვენ ხალხი ხართ. ხალხი ვართ, ჩვენ ხალხი ვართ, რატო? რა ტელეფონი მომყიდე ეს? რა ტელეფონი მოკიდე? რა ტელეფონი მომყიდე? რა ტელეფონი მოკიდე? დაიმტრა. რა? დაიმტრა, რატო დაიმტრა? დაიმტრა. როგორ დაიმტრა? ბავშვმა დამიძახა, მე მერვე სართულზე ვცხოვრობ. ხო. მერვეზე ვცხოვრობ რა. ხო, მერე? ხო და მერვეზე ვცხოვრობ, ბავშვმა დამიძახა, მამა მობილური გადმომიგდეო. გადაუგდე, ვერ დაიჭირა, დაიმსხვა, დაელეწა იქ. ეგრე თუ ყოველ დაძახებაზე ბავშვმა მობილური ვერ დაიჭირა და ესე თუ იმსხვრა ეს ტელეფონები და ისე ვერ გავიგე ეგ რა ტელეფონია. მერველი ხარ შენ? ხო, არა და ბავშვთაც ვერ მეუნები ვერაფერს, რა უნდა უთხრა ბავშვს? მუშაობს ეხლა? რად მუშაობს, სად მუშაობს, დაიმსხვრა მეთქი გაფუჭდა გა. მანახე ერთი რა არ მუშაობს ერთი, მოიცა რა, არ არსებობს არ მუშაობდეს. დაიკავე ხელში. აჰა. რა არ მუშაობს? ნომერი მითხარი შენი. 12, 12. 12 12 4. 4. რა არ მუშაობს ვაი ჩემი არ ალო. ალო, შენ ხარ? როგორ არ მუშაობ? ხო გესმის ახლა ჩემი ხმა? ხო, ალო. გესმის, როგორ ახარ? აა, მესმის, როგორ ახარ? ხო გესმის? მესმის. რა შენ როგორ ხარ? საერთოდ ხარ სახლში? კარგად ხარ სახლში? მესმის, ხო, კარგად ხარ. კარგად, ხო და რა გინდა გესმის? ხო, რა, რა გინდა, ისმის, რა გინდა, რას რა გინდა კიდე გადაუგდე, რა პრობლემაა? რას ვერჩი, რას ვერჩი და მუშაობს. ო, მუშაობს. რას ვერჩი რა, რას გერჩი? მუშაობს. გამოიარეთ, ჩვენ გვაქვს სულ ტელეფონები? რა ვიცი, მე რო დავრეკე, ვერაფერი ვერ. გამარჯობა. გამარჯობა. ტელეფონი გნებავთ თქვენ? აი ეს ტელეფონი მეჩვენეთ. რომელი? აი ეს. ეს. ხო. ახლავე? აი ეს. აი. დაიმტვრა უკვე მე მგონი თუ არა? არა, როგორ გეკადრება? კაი ტელეფონი ეს ყველაფერს უძლებს. ეს ისეთი კაცი დაქონია რომ რას ამბობ? ის არის აქ ამას. და ნა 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 და ნა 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 მაცადე. ნა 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 როგორ არის? ნა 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 ნუზე მაცადე. არა, მაგზარი არ ქონია, არა. მაგზარი არა აქვს. აბა ის არის თუ აქ. ნა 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 ნაზე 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 ნა ნაზე არა აქვს, არა აქვს, არც ეგ არა აქვს. კაი ჯანდაბას, კირიკირი, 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 ეს ხო აქვს? ეგ აქვს, კი, ეგ აქვს. კი, რა პრობლემაა, ხო დავაყენე. არა, ტელეფონი. არ მოგერიდოს ყველაფერი, კაცო, ჩვენთან არის უმაღლეს მომსახურება. ჩასადები თუ მოყვება. ჩასადები კი, როგორ არა მოყვება. ეს ხო არ ვატარებ. კი, როგორ არა მოყვება. ზამთარია თან. ჩასადები მოყვება სუფთა. სუფთა ლევისი, სუფთა, აბა. 200 ლარი ღირს. სუფთა ლევისი ჩასადები, აბა ნახე. აა, ეს კარგი, მაგრამ აა, აურე. აა, ჩადე. როგორია? ძალიან კაი არის. კაი, აბა ცუდ სულ. მოსახერხებელი არის, თან ტყავია, ხო? სუფთა ტყავია, კაცო. ეს როგორ ქამარზე უნდა გავიკეთო? ქამარზე ესე, ქამარი ეყრება მაგას და ჩვეულებრივად აი ეს ჩადებს შიგნით, რა პრობლემაა? კი, მაგარი არის, ესეც მინდა. ესეც მინდა, კი. უი, რა გჭირს, კაცო? ეს ტელეფონები უკლავს, კაცო, გავცივდი რა, უკლავს დილას აგომდი აქა ვარ. ო, შენ ისე კაი ტელეფონია, მარჩევია, მაცადე ხა. მე მყავს ექიმი ახლობელი. მიდი თუ ზმა ხარ, დაურეკე ერთი და უთხარი რომ ისა. ჩემი მობილურების გამყიდველია თქო უთხარი. ალო. ხო, გაგა, მე ვარ. მისმინე გაგა, ერთი ახლობელი კაცია გერ ჩემი და ის არის რა, ახველებს რაღაც კაცი. ის გაციებული არის ახველებს და ხო, როდის ხვალ არა, ცალია მობილურები ხვალ არ ცალიო, ახველებს რაღაც ფილტვებზე უნდა ვნახო. ხო, კაი, მოიცადე, ისუნთქეო, მიდი. მიდი კიდე, მიდი. ხო, ეხლა არ ისუნთქო? ხო. ხო. არაფერი ისეთი? ხო, კარგი, მიპასტა. ხო, ამპიცილინი, ესე იგი, ამპიცილინი 2-3ჯერ დღეში. ჩასადებიდან ხო, იყოს არა უშავს იყოს. ხო. ხო, ქადა 2. ქადა? ქადა კარგი გამომწვარი. ჭამის უნდა თუ ჭამის დროს და ჭამის დროს. კარგი, მადლობა. всё, არაფერი. ეხა ერთი რაღაცა მაინტერესებს კიდე, Bluetooth-ი თუ აქვს ამას Bluetooth-ი. ა? Bluetooth-ი. Bluetooth-ი? ხო. Bluetooth არ გირჩევ. არ გირჩევ, Bluetooth არ გირჩევ. ეგ ისეთი რაღაცა ეგ Bluetooth-ი რო არ გირჩევ. შეიძლება უკან ესე მზაკრულად მოგეპაროს, ესე ხანჯალი ჩაქცხოს ზურგში. მერე უნდა უთხრა შენს Bluetooth-ო. არ გირჩევ. არ გირჩევ. კაი, არ გირჩევ. კაი, Bluetooth-ი იყოს არ მინდა და ინფრარედი არა აქვს? რა? ინფრარედი. არა, უყურე ახლა შენ. ეს არის თბილისი, ინფრა, ამფრა, აქანე, იქანე არა. ეგეთ რაღაცები არა. ეგეთ რაღაცები ჩვენთან არა. იყოს არა უშავს. მადლობა. კარგი, გამოიარე მერე. გამარჯობა, ბრატ. გამარჯობა. ერთი დამარეკინე რა. არა, მანქანა გამიჩერდა და. დარეკე. უცბად იმას ვიზავ რა. ბევრი არ ლაპარაკობ, ცოტა მაქვს რა. ხო, არაფერი, არ პროსტა პაკრიშკას მოვატანინებ რა. ზდარობა ბიცოლ. რა შვები, არ გამოდის გამოდიხა, კარგი. რა იწყება? შაბათი შოუ იწყება. მოდი ვარ აბა. მოიცა, რა იწყება? რა იწყებაო? შაბათი შოუ. შაბათი შოუ იწყებაო? შაბათი შოუ. ტელეფონი მომე ბიჭო, საღამო მშვიდობის. აი დღეს მომიწვიეს ამ შესანიშნავ გადაცემაში სტუმრად. და ვისარგებლებ ამ შემთხვევით და ხშირად აქვთ ჩემთან რაღაც შეკითხვები მაყურებლებს და გავცემ რამოდენიმე შეკითხვაზე პასუხს. ყველაზე მეტი შეკითხვები უკავშირდება სუპერ ამტანს. იცით ალბათ ამტანი 1 და ამტანი 2 იყო და იქნება თუ არა სუპერ ამტანი. სამწუხაროდ მინდა აღვნიშნო და თქვენ პირველები გაიგებთ ამას, რომ სუპერ ამტანს ჩვენ ვერ გავაკეთებთ, ვინაიდან გავყიდეთ ლიცენზია. ეს ლიცენზია იყიდა საქართველოს მთავრობამ და წარმატებით ანხორციელებს ახლა სუპერ ამტანს საქართველოში. მეორე, ალბათ ნახეთ უკვე რეკლამა, დაიწყო საოჯახო ლოტოს რეკლამირება, ყველას გახსოვთ ალბათ ეს ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ლატარეა და საზოგადოებრივ არხზე გექნებათ საშუალება ითამაშოთ საოჯახო ლოტო. დაინტერესებთ რა პრიზები იქნება იქ, იქნება უამრავი პრიზი. რა თქმა უნდა იქნება ფული, იქნება ახალთახალი ავტომობილი და რაც მთავარია ჯეკპოტი, ეს არის მშენებარე ბინა ვაკეში. მაგრამ აი ეს ჯეკპოტი ცოტა მოგვეჩვენა ისეთ პრიზად. კი, ეხლა მშენებარე ბინა ვაკეში კარგია, მაგრამ გადავწყვიტეთ რაღაც დავამატოთ ისეთი, რაც გაახარებს ალბათ ჩვენს მოთამაშეებს და მივიღეთ გაწყვეტილება დავამატოთ ერთი სუპერპრიზი ჯეკპოტს კიდევ. ეს იქნება მშენებარე ბინა ვაკეში და პლუს 20 ლიტრა კარგი საავიაციო ნავთი. ლიტრი 60 თეთრად, რა თქმა უნდა. და მესამე რომ რა შოუ იქნება შემდეგი? შემდეგი შოუ იქნება ესეთ სახელწოდებით: მოღალატე ცოლები. ერთი პრეტენდენტი უკვე გვყავს, ეს გახლავთ ქალბატონი ნარგიზა, რომელიც აგზის. და თუ ბატონი გურამის გამოუშვებს, ეს იქნება ალბათ ქალბატონი ნანულიც. მე მოვრჩი ჩემს მონოლოგს შაბათ.